ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვების საზღვარგარეთ მკურნალობის პროგრამა გაფართოვდა. ბენეფიციარებს სერვისის მიღება დამატებით თურქეთის კიდევ სამ კლინიკაში შეეძლებათ. პროგრამას მედიკას საერთაშორისო კლინიკა, MC ჰოსპიტალი და მედიპოლ მეგა საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი დაემატა. პროგრამის პარტნიორ სამედიცინო დაწესებულებებში ჯანდაცვის მინისტრი იმყოფებოდა. მიხეილ სარჯველაძე თურქეთში მყოფ პატარა ქართულ პაციენტებს და მათ მშობლებს შეხვდა. ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვების საზღვარგარეთ მკურნალობის პროგრამის ფარგლებში პაციენტები მომსახურებას უკვე რვა კლინიკაში თურქეთში, ესპანეთსა და ისრაელში მიიღებენ. პროგრამა 2023 წლის აგვისტოდან მოქმედებს და სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს უფინანსებს ქიმიოთერაპიას, სხივურ თერაპიას, ოპერაციებსა და პროტონოთერაპიას. სამოქმედებიდან დღემდე პროგრამაში 157 ბენეფიციარი ჩაერთო. მკურნალობა უკვე დაასრულა 100 პაციენტმა. Very nice thank you as well. თურქეთის რესპუბლიკაში, სტამბოლში მოვინახულეთ რამდენიმე კლინიკა, რომელი კლინიკაც მონაწილეობს იმ პროგრამაში, რომელსაც ახორციელებს საქართველოს მთავრობა, ჯანდაცვის სამინისტრო. ვფიქრობ, რომ წარმატებულია ეს პროგრამა და საზოგადოდ უნდა აღინიშნოს, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ერთმნიშვნელოვნად არის საუკეთესო ინტერესების სამსახურში. სოლიდარობის ფონდში 0-დან 18 წლამდე ონკოლოგიურ ბავშვთა პროგრამა ამოქმედდა 2023 წლის 1 აგვისტოს. სტამბოლში პროგრამის პროვაიდერი იყო სამი კლინიკა, რომელთა რიცხვი გაიზარდა და ამ წუთას მომწოდებელი პროგრამის არის 6 კლინიკა. Gürcistan Sağlık საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან უკვე ერთი წელია ვთანამშრომლობთ ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების მკურნალობის მიმართულებით. ამ ერთი წლის განმავლობაში 50 ბავშვის მკურნალობა დავასრულეთ და ისინი თავიანთ ქვეყნებში დავაბრუნეთ. ეს ბავშვები ახლა მხოლოდ საქართველოს, თქვენი შვილები აღარ არიან, ისინი ჩვენს შვილებადაც იქცნენ. ეს ჩვენთვის უდიდესი ბედნიერებაა. ჩვენ ყოველთვის აქ ვართ, რათა დავეხმაროთ ჩვენს პატარებს, განსაკუთრებით ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვებს და მოხარული ვართ თქვენთან თანამშრომლობის გაგრძელებით. Bakan Bey ვამაყობთ და მტკიცედ გვჯერა, რომ ჩვენი თანამშრომლობა, ორმხრივი პარტნიორობა კიდევ უფრო განმტკიცდება. ჩვენ მზად ვართ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გავაძლიეროთ და გავაფართოვოთ. მედიპოლ მეგა ოთხი საავადმყოფოსგან შემდგარი კომპლექსია. ეს არის უნიკალური საავადმყოფო, სადაც 815 საწოლია განთავსებული. ტექნოლოგიური თვალსაზრისით ჩვენი კლინიკა ძალიან განვითარებულია. აქ ყველაზე თანამედროვე და უმაღლესი ტექნოლოგიები გვაქვს წარმოდგენილი.